აი მაგალითად, აი ნებისმიერი რაღაცა სიწმინდე ან ნებისმიერი ტერიტორია თუ რაღაცა იქ რაც კარგი იყო, რო დავკარგეთ, მერე მივხვდით, მაგრამ იქ რო ვიყავით, არ ვაფასებდით, თუნდაც ადამიანს, მამაო. აი ამ შემთხვევაში, მამაო, როგორ გავაკეთოთ, რომ აი ღმერთმა არ დაუშვას ის, რომ ჩვენი ხელიდან წავიდეს, იმიტომ რომ ჩვენ რო არ ვაფასებთ, მაგიტომ ვკარგავთ ხშირად იმ ადამიანსაც და იმ ვითარებასაც და სიტუაციასაც. ხო, ეს თავისთავად ცხადია. ჩვენ სწორედ აქედან უნდა ვისწავლოთ, რა დავკარგეთ, რისთვის დავკარგეთ, როგორ დავკარგეთ ყველაფერი ეს და უნდა დაუბრუნდეთ ისევ რწმენას, ისევ გავაკეთოთ სათანადო დასკვნები, რომ მე ამისთვის ასე მოვიქეცი, ცუდად მოვიქეცი, არ დავიცავი ღვთის მცნება, მე როგორც ასე ვთქვათ, ურწმუნოებით ვიყავი შეპყრობილი, სხვადასხვა რაღაცეები, დროსტარება, ყველაფერი ეს მიყვარდა და ყველაფერი ამან ყველაფერი დამაკარგვინა. ესე იგი უნდა მოინანიოს, გონს მოექცეს და ეს ადამიანები სწორედაც ვიღაცეების მართლა ბრალია, ვიღაცეების ღალატია რაღაცა, დიდი ღალატი, დიდი სიცრუე არის აი ამ სარწმუნოებაში. თვითონ რო იტყვიან სიძულვილი აქვს მძულვარება, მეორე ადამიანი ვერ იტანენ რაღაც. ეხლაც ვერავის ვერ დელაპარაკები და რაღაცა ესეთი მდგომარეობა, ასეთი ურთიერთობა არ შეიძლება. არც მათთვის არ არის კარგი და არც დაჩაგრულისთვის თავისთავად ცხადია. ყველამ უნდა როგორღაც გონს მოვეგოთ და რო იტყვიან ურთიერთ თანადგომით, ურთიერთ ეკლესია რა არის, ესე მე თქვენთან ვარ, უფალი გვეუბნება ორი და სამით რო შეიკრიბოთ, მე თქვენთან ვარო, უფალი ამბობს. და უფალი შეიკრიბება, შეგვკრიბავს ისეთნაირად და კიდევაც ვიკრიბებდით ამ ტაძარში და ეს უნდა გამოვიყენოთ, რომ შენ უფალთან დგახარ, უფლის წინაშე, შენ წინაშე ხდება ის ზეციური სიტყვების გალობა პირდაპირ, რომელი ქერობიმთა საიდუმლო მსგავს ზენითო და წმინდა უფალი საბაოთო, ეს უძლიერესი სიტყვებია, განუწყნელი ზეციური ძალნი გალობენ ყველას ამას და ამის მომსმენი და მოწმენი ჩვენ ვართ ყველანი, ვინც წირვა-ლოცვაზე ვდგებით და განა ეს რისთვის გვესმის, რომ ჩვენ უნდა მივბაძოთ ქერუბიმების მსგავსად. ქერუბიმების მსგავსად სიყვარულის მქონე უნდა ვიყოთ. ურთიერთსიყვარული გვქონდეს, ეგ გაუტანლობა უნდა აღმოიფხვრას. ეს არის მეტად მნიშვნელოვანი, თუ არა მართლა მოიწევა უფრო ადრე, ვიდრე ჩვენ ვვარაუდობთ, საშინელი სამსჯავრო, მაშინ რო იტყვიან დავრჩევით, რო იტყვიან პირდაფრჩენილები, ვერაფერ თავს ვერ გავიმართლებთ და ყველაფერი მოიწევა და ღმერთმა დაგვიფაროს იმ საშინელი სიტყვებისგან, რომელსაც უკვე მეორე წყებას რო ეტყვის, წარვედით მათ უკან ბოროტნო, რომ არ მეცით პატივი არ იყავით ჩემთან და ეშმაკთან და სატანასთან რაც მათ ჭირდებათ, აი თქვენ მოგეგოთ ღმერთმა უქნას, რომ აი ჩვენ აი ეს სიტყვები ვისმინოთ. ხო და დროზე ადრე უნდა მივიღოთ სწორედ და თადარიგი დავიჭიროთ, რომ ჩვენ შევიყვაროთ ურთიერთი. ჩვენ აი ეს ღირსეულად დავდგეთ წირვა ლოცვაზე, რომელიც ქერუბიმებსა და მის ზეციურ ძალებს რომ მივემსგავსოთ ღმერთმა, ამის ღირსი გაგხვდა შენ წარმოიდგინე, უფალი გასმენინებს ყველას აი ამ საგალობელს და აი ჩვენ მათთან ერთად ღირსეული თანამსმენელი, თანაზიანი რომ ვიქმნეთ. აი ეს გვესაჭიროება. აბა. ზუსტად მამაო, აი ეხა ამას წინათ, ეხა ბათუმში ვიყავი.